კადრებით დაიწყო ათივლის ტყიბულის მუნიციპალიტეტის თეატრის სცენაზე კინოსა და თეატრის მსახიობი ზურაბ ყიფშიძის საიუბილეო საღამო. ზურაბ ყიფშიძე 10 აგვისტოს 60 წელი უსრულდება და უკრებელმა თაყვანისმცემლებმა მას იუბილე ზუსტად ერთი თვით ადრე მიულოცეს. საიუბილეო საღამოზე მაყურებელმა მსახიობის შესრულებით სრულ იმპროვიზაციაზე აგებული 2-საათიანი პროგრამა იხილა. სცენაზე დამონტაჟებულ მონიტორზე მსახიობის მიერ ფილმებში შესრულებული როლები და ნაწყვეტი კადრები ერთმანეთს ინაცვლებოდა. ფილმიდან თითეული ფრაგმენტის ჩვენების შემდეგ ზურაბ ყიფშიძე გადაღებების პერიოდსა თუ სხვა ცხოვრებისეულ ისტორიებს იხსენებდა. მან ასევე ისაუბრა საკუთარ ოჯახსა და დედასთან. ლენა ყიფშიძესთან დაკავშირებული კურიოზებიც გაიხსენა. იაქარი გადაგვარციეს. ყველასაგან მივიწყებულა მეტყველებენ კუთხე დროზად. როკეთაც აღარ აღნიშნავს ბატონო და ისე მიხსენიებ როგორც სხვადასხვა დასახლებულ პუნქტს. ბედნიერი ვარ, რომ დღეს ვიყავი ზურაბ ყიფშიძის საღამოზე. ღრმა ბავშვობიდან ჩემი საყვარელი მამაკაცი ქართველი მსახიობია და ძალიან გამიხარდა, რომ პირდაპირ ნახე ესე ცოცხლად. საფეხილებით სავსე ვარ, რა ვიცი, იშვიათია ასეთი სტუმრები ჩვენთან და რა ვიცი. კიდევ და კიდევ თუ იქნება, ძალიან კარგია. სასიამოვნო საღამო იყო. მადლობა გადაუხადოთ მოგზაურობისთვის და საერთოდ ის კი ორგანიზებული გამოკეთება. იმოდოვნებთ, რომ მრავალზე გაგრძელდება კიდევ ასეთი კულტურული საღამოები და გახარებული იქნება ჩვენი ოდრების მოსახლეობა. მოწონება დაიმსახურა, სპექტაკლი კარგად იყო გაფორმებული ვიზუალურად, ხატრულად, მაღალ დონეზე შესრულებული, ასე რომ ეს ერთი შესანიშნავი თვეგვაჩუქეს. ზურაბ ყიფშიძე არის პიროვნება, რომელიც ძალიან დიდი ავტორიტეტი აქვს ქართულ და ძალიან დიდი დამსახურება აქვს ქართულ ხელოვნებაში, საერთოდ როგორც კინოში, ასევე თეატრში და ძალიან გაგვეხარდა ტყიბულებს, რომ ასეთი მსახიობი ჩამოვიდა ტყიბულში. ღონისძიების დასასრულ სცენაზე თეატრის ხელმძღვანელი ლალი კუბლაშვილი გამოვიდა, რომელმაც მსახიობისათვის თბილი სიტყვები არ დაიშურა და ზურაბ ყიფშიძეს მუნიციპალიტეტში შემავალი სოფლის თემებიდან გამოგზავნილი მოგრძალებული საჩუქრები გადასცა. ხელმძღვანელმა განსაკუთრებულ მოიწონა თავი პირადი ნაცნობობის ხარჯზე. ძალიან გამოფიქრებული ხარატუნაა ეს, ორიაზრე არსებობს. არაჩვეულებრივი მაყურებელი იყო, არაჩვეულებრივად მიიღეს, არაჩვეულებრივად შეხვდნენ, არაჩვეულებრივად შეაფასეს ყველა ჩემი მონიჭო ხუმრობა და ასე შემდეგ. ძალიან დაიგონა. ცოტა რაღაცა ნერვიულობდი, ძალიან რთული ასე უცბად მოხვიდე და ასეთი საღამო უცბად მოაწყო, შენ თვითონ ლაპარაკო შენ საკუთარ თავზე, შენ ისტორია რაღაც აწყოზე, მომავალზე, ყოფაზე, ნუ არ ვიცი, რთულია ეს ყველაფერი. როცა ყოფილიყო შეკითხვა-პასუხი, კითხვა-პასუხის რეჟიმი რო ქონოდა, მაშინ ცოტა უფრო გამიადვილდებოდა და ცოტა ნუ ინერვიული. ძალიან დიდი ყოფილებით დავრჩი და უღრმესი მადლობა ასეთი შეხვედრისთვის, არაჩვეულებრივი მაყურებელი. მე მგონი ეს ყველაფერი შედგა მაყურებელმა ნამდვილად ისიამოვნა, თუნდაც მისი იმპროვიზაციის ნიჭით, თუნდაც მისი არტისტული ნიჭით, პაროდიის ნიჭით და ყველა იმ არტისტული ელემენტით, რომელიც პროფესიონალ მსახიობს გააჩნია. მე ვფიქრობ, ეს არ იყო სრულყოფილი ნაბიჯი, მაგრამ იყო წინ გადადგმული ნაბიჯი და ვიმედოვნებ ქალაქის მხარდაჭერით, ჩემი თანამშრომლების მხარდაჭერით, რომ კიდევ უფრო წარმატებული ნაბიჯები გვექნება მომავალში. ზურაბ ყიფშიძე კმაყოფილი დარჩა ტყიბულში მაყურებლის შეფასებით და მომავალში სურვილიც გამოთქვა კიდევ ერთხელ ჩამოვიდეს ჩვენთან და მორიგ ჩამოსვლაზე ოკრიბელი მაყურებლისათვის სპექტაკლი ჩამოიტანოს.